სიძულვილით მოტივირებული თანამშრომლები აჭარის განათლებისა და კულტურის სამინისტროში იმ ფონზე, როცა მართველი გუნდი წინა ხელისუფლებას სიძულვილითა და აგრესიით მოტივირებულს უწოდებს და ოპოზიციის რიტორიკას იწუნებს, თავადაც გუნდში ზიზღის ენით მოსაუბრე ადამიანები ჰყავს დასაქმებული. თია ჭანტურიშვილი, რომელიც რეგიონში განათლების სამინისტროს კულტურის დეპარტამენტს ხელმძღვანელობს, სოციალურ ქსელში მიხელ სააკაშვილის მხარდამჭერ მოშიმშილეებს აქილიკებს და მათ ნაშიმშილებ ვირთხებს ატარებს. მისასალმებელია ჯანსაღი ცხოვრების წესზე გადადის ქართველების უმრავლესობა. მაღალი ქოლესტერინი, წნევა და ზედმეტი წონისთვის დამახასიათებელი დაავადებები მისახედია. თან ბოლომეცნიერული გამოკვლევებით დადასტურებული ფაქტია, რომ ნაშიმშილები ვირთხები მაცხრებთან შედარებით 10ჯერ მეტი სიცოცხლის ხანგრძლივობით ხასიათდებიან. საქართველოს პროკურატურამ პატიმრის წამების ფაქტზე სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის მერვე დაწესებულების ყოფილი დირექტორი ალექსანდრე მუხაძე მეცახელად ქილერა ბრალდებულა ცნო. უწყების ინფორმაციით 2011 წლის მაისში სასჯელ აღსრულების დეპარტამენტის მერვე დაწესებულებაში ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვის ფაქტზე დაკავებულ პირს მეგის ქარდავამ და ალექსანდრე მუხაძემ არარსებულ ტერორისტულ აქტებში მონაწილეობის აღიარება მოსთხოვეს წინააღმდეგ შემთხვევაში გაუპატიურებით დაემუქრნენ. არსებული ჩვენებების თანახმად აღნიშნულ პირს ნარკოტიკული ნივთიერება დაკავების საფუძვლის შესაქმნელად ჩაუდეს. მთავარი საგამოძიებო ორგანო ვიდეო მასალასაც ავრცელებს, სადაც მითითებულია, რომ ვიდეო შეიცავს ძალადობის ამსახველ კადრებს. საქმეზე ჩატარებული გამოძიებით დადგინდა, რომ 2011 წლის მაისში საჯარო აღსრულების დეპარტამენტის მერვე დაწესებულებაში ნარკოტიკული ნივთიერების შეძენა შენახვის ფაქტზე დაკავებულ პირს, მეგის ქარდავამ და ალექსანდრე მუხაძემ მოსთხოვეს არარსებულ ტერორისტულ აქტებში მონაწილეობის აღიარება. ასევე ამ დანაშაულებრივ საქმიანობაში თითქოს და მონაწილე სხვა პირებზე ჩვენების მიცემა. წინააღმდეგ შემთხვევაში დაემუქრნენ გაუპატიურებით. ასევე საქმეში არსებული ჩვენებების თანახმად აღნიშნულ პირს ნარკოტიკული ნივთიერება დაკავების საფუძვლის შესაქმნელად ჩაუდეს.